დიდი მადლობა, მოგესალმებით. პატრიცემულო კომიტეტის თავმჯდომარეებო, პატრიცემულო პარლამენტის წევრებო, ქალბატონებო და ბატონებო. მადლობას მოგახსენებთ, რომ შესაძლებლობა მომეცით კიდევ ერთხელ წავიდგე პარლამენტის წინაშე და ვისაუბრო ქვეყნისთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მიმართულებებზე. ჩვენ წლის განმავლობაში ჰქონდა საშუალება, რომ გვემსჯელა საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ განხორციელებულ ქმედებებზე, საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტებზე, დიასპორასთან დაკავშირებულ საკითხებზე. ჩვენც ასევე დაგეგმილი ჰქონდა წლის შემაჯამებელი შეხვედრა და ეხლა ამ ფორმატში უკვე მაქვს შესაძლებლობა მთავრობისთვის ნდობის გამოცხადების ფარგლებში წარვსდგე თქვენს წინაშე. ეს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გამოწვეულია ჩვენი მთავრობის კომპლექსური რეფორმების გეგმით, რაც ითვალისწინებს იმგვარ ცვლილებებს, რომელიც კიდევ უფრო უკეთ უპასუხებს ახალ გამოწვევებს, მოემსახურება საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობის უზრუნველყოფას და ქვეყნის სწრაფ განვითარებას. მმართველობითი სტრუქტურების რეფორმის მიზანია კიდევ უფრო მეტად მოქნილი სახელმწიფო აპარატი ჩამოყალიბდეს, მოხდეს რესურსების მაქსიმალური ოპტიმიზაცია, ბიუროკრატიის შემცირება და უფრო ეფექტური მართვის უზრუნველყოფა. მოგეხსენებათ, რომ რეფორმის პროცესში მოხდა საგარეო საქმეთა სამინისტროსა და ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის შერწყმა და პარლამენტის გადაწყვეტილების შემდეგ შერწყმის პროცესი უკვე დაწყებულია და ის მიმდინარეობს მაქსიმალურად დინამიურად და გამჭვირვალედ. ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია საქართველოს უმთავრეს საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტს და საგარეო საქმეთა სამინისტროს საქმიანობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულებას წარმოადგენს. საგარეო საქმეთა სამინისტრო და ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატი წლების მანძილზე მჭიდროდ კოორდინირებულად თანამშრომლობდნენ, თუმცა ხშირ შემთხვევაში ფუნქციების დუბლირებას ჰქონდა ადგილი და აღნიშნული ცვლილება სწორედ მიმართულია იმისკენ, რომ გამოირიცხოს პარალელიზმი, დუბლირება, დანაკვეთა და შესაბამისად საქმიანობა წაიმართოს უფრო ეფექტურად. აღსანიშნავია, რომ ევროკავშირთან ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი და 2017-2020 წლებისთვის ასოცირების ახალი დღის წესრიგი მოლაპარაკებული და შეთანხმებული იყო საგარეო საქმეთა სამინისტროს კოორდინაციით. ახალი დღის წესრიგი არის ბევრად უფრო ამბიციური, ვიდრე წინა და მის განხორციელებას ესაჭიროება მაქსიმალურად მაღალი დონის კოორდინაცია. ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხების საგარეო საქმეთა სამინისტროში გადასვლა კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს ჩვენი მთავრობისთვის საკითხის პრიორიტეტულობას, ვინაიდან აღნიშნული ფუნქციები დაეკისრება არა სახელმწიფო მინისტრის აპარატს, არამედ უწყებას, რომელსაც გააჩნია ძალიან დიდი გამოცდილება, რესურსი, შესაძლებლობა და ასევე ვიცე-პრემიერის სტატუსით ხელმძღვანელობს მინისტრი. ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით მიღწეული პროგრესი თვალსაჩინოა ბოლო წლების განმავლობაში და ჩვენი მოქალაქეები მას საკუთარ თავზე ძალიან კარგად უკვე გრძნობენ. ამ მხრივ განსაკუთრებით გამორჩეული იყო გასული წელი. ჩვენმა დიპლომატიურმა კორპუსმა დრო და ენერგია არ დაიშურა, რომ საგარეო ასპარეზზე საქართველო წარმოგვეჩინა როგორც რეგიონული ლიდერი, რომელიც სტაბილურად და მდგრადად ვითარდება, სადაც ადამიანის ფუნდამენტური უფლებები დაცულია და სადაც მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას ევროპული და ევროატლანტიკური არჩევანი გაცნობიერებულად აქვს გაკეთებული. საქართველო-ევროკავშირის ურთიერთობები არასდროს ყოფილა ისეთი ღრმა და ინტენსიური, როგორიც არის დღეს. ევროინტეგრაცია საქართველოს ხელისუფლების საგარეო და შიდა პოლიტიკის მთავარი ქვაკუთხედია. ჩვენ მაქსიმალურად ავითვისეთ ის შესაძლებლობები, რასაც აღმოსავლეთ პარტნიორობა გვთავაზობს და შემოთავაზებული დახმარებები კონკრეტულ სარგებლად ვაქციეთ ჩვენი მოქალაქეებისთვის. ჩვენი მიზნები არის ძალიან კონკრეტული და ჩვენი მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები თანმიმდევრულია და მიზნად ისახავს საქართველოს ევროკავშირში სრულფასოვან წევრობას. ქვეყნისთვის ასევე უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი არის ნატოში გაწევრიანება, საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის ძირითადი ამოცანა და საქართველოს უსაფრთხოების განმტკიცებისა და სტაბილური განვითარების წინაპირობაა. ალიანსის წევრები ერთხმად აღიარებენ საქართველოს მიერ
მიღწეულ პროგრესს, როგორც შეიარაღებული ძალების ნატოს სტანდარტებთან თავსებადობის, ისე დემოკრატიის კონსოლიდაციისა და ეკონომიკური განვითარების კუთხით და შესაბამისად ჩვენ წელს გვქონდა ძალიან აქტიური წელი. ამიტომ ეს საკითხიც საგარეო საქმეთა სამინისტროს კოორდინაციით კიდევ უფრო ეფექტურად განხორციელდება მომავალში. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენა და სუვერენიტეტის უზრუნველყოფა კვლავ რა თქმა უნდა რჩება ჩვენს უმთავრეს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტად. წლევანდელი წელი ნამდვილად უპრეცედენტოა საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერის კონსოლიდაციის კუთხით, რაც ნახლა დაისახა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერ შესაბამის რეზოლუციებში, განცხადებებში, ანგარიშებში და გადაწყვეტილებებში. 2017 წლის განმავლობაში გაღმავდა სტრატეგიული თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, როგორც საქართველოს მთავარ მოკავშირესთან. ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის ხელისუფლებაში მოსვლისთანავე საქართველოს მთავრობამ აქტიურად და წარმატებულად იმუშავა მაღალი დონის კონტაქტების დასამყარებლად და წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი შედეგებიც იქნა მიღწეული აშშ-ის მხრიდან მტკიცე პოლიტიკური მხარდაჭერის უზრუნველყოფის, თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის გაღრმავებისა და ეკონომიკური კავშირების გააქტიურების კუთხით. ასევე ხაზგასასმელია ორმხრივი ურთიერთობები, რომელიც ძალიან აქტიურად ვითარდებოდა ბოლო წლის განმავლობაში ევროპის და აზიის დედაქალაქებთან, რამაც შედეგად მათი მხრიდან პოლიტიკური მხარდაჭერა და გაზრდილი ეკონომიკური კავშირები მოგვიტანა. ჩვენი ეკონომიკური დიპლომატიის წარმატებად უნდა ჩაითვალოს ის ფაქტი, რომ საქართველო იმკვიდრებს თავს თანამედროვე მსოფლიოში როგორც ევროპისა და აზიის დამაკავშირებელი სატრანსპორტო და ენერგეტიკული ჰაბი და ჩართულია მნიშვნელოვან რეგიონულ და საერთაშორისო პროექტებში. ეს წარმატებები მიღწეული იქნა ჩვენი დიპლომატიური კორპუსის ინტენსიური, დაუღალავი და შედეგზე ორიენტირებული საქმიანობის წყალობით საგარეო პოლიტიკის ყველა პრიორიტეტული მიმართულებით. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ეს პრიორიტეტები განსაზღვრეთ საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუციის შესაბამისად და ჩვენი სამოქმედო გეგმა არის სრულ შესაბამისობაში იმ რეზოლუციასთან, რომელიც მიღებული იქნა გასულ წელს საქართველოს პარლამენტის მიერ და მოხარული ვარ, რომ არის ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა საქართველოს პარლამენტსა და საგარეო უწყებას შორის. ეხლა მინდა უფრო დეტალურად ვისაუბროთ ითაურ მიმართულებაზე. ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი პირველ რიგში როგორც უმთავრესი პრიორიტეტი ჩვენი საგარეო პოლიტიკის და ამ მიმართულებით მოკლედ მინდა სამი ძირითადი მიმართულება მოგახსენოთ ჩვენი პოლიტიკის. პირველ რიგში ეს არის საერთაშორისო საზოგადოების ჩართულობის მაქსიმალური უზრუნველყოფა ქვეყნის დეოკუპაციისა და კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების პროცესში. რუსეთთან რაციონალური პოლიტიკის წარმატვის საფუძველზე ქვეყანაში უსაფრთხო და სტაბილური გარემოს ჩამოყალიბება და ეკონომიკური ზრდის უზრუნველყოფა და მესამე ომითა და საოკუპაციო ხაზებით გაყოფილი მოსახლეობის შერიგებისა და ნდობის აღდგენის ხელშეწყობა და ქვეყნის განვითარებისა და ევროინტეგრაციის პროცესით მიღებული სარგებლის ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოსახლეობისთვის გაზიარება. 2017 წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი შედეგები იქნა მიღწეული ამ მიმართულებით. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ აქტიურად მონაწილეობდით ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში და მის ფარგლებში მოხდა გარკვეული პროგრესის მიღწევა გარკვეულ საკითხებზე, რა თქმა უნდა, საბოლოო შედეგი იმ ძირითად საკითხებზე მიღწეული არ არის, რაც ეხება ძალის არ გამოყენებას, საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმების ჩამოყალიბებას, იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნებას, თუმცა ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ამ ფორმატში და მუშაობთ ჩვენს პარტნიორებთან, თანათავმჯდომარეებთან ერთად იმისათვის, რომ შედეგი იქნას მიღწეული ყველა ამ მიმართულებით, ჩვენი კონსტრუქციული ჩართულობით, მონაწილეობით და ცდელობით გამოძებნოთ კონფლიქტის დარეგულირების დიპლომატიური შესაძლებლობები. უპრეცედენტო აქტიურობა იყო გაეროს უშიშროების საბჭოს ფორმატში წელს. საქართველოს საკითხზე მსჯელობა გაიმართა უშიშროების საბჭოს ფარგლებში და პირველად 2008 წლის შემდეგ მინისტრის დონეზე საქართველოს-რუსეთის კონფლიქტის განხილვა მოხდა.
ასევე გაეროს გენერალურ ასამბლეაზე საქართველოს მიინიცირებული ყოველწლიური რეზოლუცია რეკორდული მხარდაჭერით იქნა მიღებული მიმდინარე წელს. გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს მიერ საქართველოს შესახებ მიღებული იქნა პირველი რეზოლუცია ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების მხრივ არსებული მდგომარეობის შესახებ. ეუთოში საქართველოს მეგობართა ჯგუფის გაფართოება მოხდა და პირველი დოკუმენტი იქნა მიღებული მინისტრთა საბჭოს ფარგლებში 2008 წლის შემდეგ. რეგულარული განხილვები და მოხსენებები ევროპის საბჭოში მინისტრის მოადგილეების კომიტეტის გადაწყვეტილებით რუსეთის კონფლიქტის მხარედ აღიარება მოხდა. ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მიღებული იქნა პირველი საკანონმდებლო აქტი საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის შესახებ, რომელიც სანქციებს უწესებს დამღებ ქვეყნებს და ხელს უწყობს საქართველოს არაღიარების პოლიტიკის გამტკიცებას. და რა თქმა უნდა, აქტიური მუშაობა მიმდინარეობს მსოფლიოს მასშტაბით, რათა საოკუპაციო რეჟიმების უკანონო კონტაქტების დამყარების პრევენცია და მსგავს შემთხვევებზე დროული რეაგირება მოხდეს. უახლოეს წლებში დაგეგმილი ქმედებები უკავშირდება და შემდგომი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკების ფარგლებში შედეგის მიღწევას. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ ამ ფორმატს ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ და ჩვენი მიზანია, რომ ეს ფორმატი გახდეს ეფექტური და ამ ფორმატმა შეძლოს რეალურად საკითხების გადაჭრა და ამისათვის ჩვენ მუშაობთ ძალიან აქტიურად ყველა თანათავმჯდომარესთან და შესაბამის ორგანიზაციასთან და ასევე პარტნიორებთან. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი იქნება საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში და პარტნიორი ქვეყნების საქართველოს მხარდაჭერის შენარჩუნება და კიდევ უფრო გაზრდა. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარებისა და რუსეთის უკანონო ქმედებების შესახებ ცალკეული ქვეყნებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების სათანადო შეფასებები და შესაბამისი დოკუმენტების მიღება, რათა კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირებისთვის შეიქმნას ასევე მყარი სამართლებრივი საფუძველი. რა თქმა უნდა, არაღიარების პოლიტიკის შემდგომი გამტკიცება და უკანონო კონტაქტების დამყარების ცდილობების აღკვეთა და ძალიან დიდი მნიშვნელობა მიენიჭება ასევე მომავალში საერთაშორისო საზოგადოების მაქსიმალურ ჩართულობას ომითა და საოკუპაციო ხაზებით გაყოფილი მოსახლეობის შერიგებისა და ნდობის აღდგენის პროცესში, მათ შორის ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესში მიღებული სარგებლის გაზიარების გზით. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რა თქმა უნდა, ეს არის ევროპული ინტეგრაცია. საქართველოს ევროპული ინტეგრაცია და ქვეყნის ევროპული მომავალი, რომელიც ევროკავშირში სრულფასოვან წევრობას ისახავს მიზნად, ჩვენი საზოგადოების მტკიცე არჩევანია. 83% ჩვენი მოქალაქეების ხარს უჭერს ამ არჩევანს ბოლო გამოკითხვებით და ჩვენი ევროპული ინტეგრაცია უზრუნველყოფს ქვეყნის სტაბილურობას, დემოკრატიის კონსოლიდაციას, ძლიერ სახელმწიფო ინსტიტუტებს, მდგრად განვითარებას და კეთილდღეობას თითოეული მოქალაქისთვის და რა თქმა უნდა, მათ შორის საოკუპაციო ხაზს მიღმა მცხოვრები მოსახლეობისთვის. 2017 წლის მნიშვნელოვანი შედეგები ამ მიმართულებით მინდა გამოვყო და პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ 2017 წელი ნამდვილად განსაკუთრებული იყო ევროპული ინტეგრაციის პროცესში. საქართველოს აღიარება მოხდა აღმოსავლეთ პარტნიორების ლიდერად. უვიზო მიმოსვლის ამოქმედება მოხდა ევროკავშირთან. ევროპის ენერგეტიკულ გაერთიანებაში გაწევრიანდა საქართველო. სამოქალაქო საზოგადოების მონაწილეობით მიღებული იქნა ასოცირების ახალი ამბიციური დღის წესრიგი 2017-2020 წლებისთვის. ევროკავშირთან უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის გაღრმავების მიმართულებით და შეიქმნა უსაფრთხოების საკითხებზე საქართველოს ევროკავშირის სტრატეგიული დიალოგი და გაიმართა პირველი შეხვედრა. აღსანიშნავია ასევე ძალიან გაზრდილი ფინანსური დახმარებები და ინვესტიციები ევროკავშირის მხრიდან, ისევე როგორც ევროპის განვითარებისა და რეკონსტრუქციის
ბანკის და ევროპის საინვესტიციო ბანკის უპრეცედენტოდ მაღალი დაფინანსება საქართველოში შესაბამისი პროექტების. მე აქ მინდა ვისაუბრო ახალ ხედვაზე და ახალ ინიციატივაზე, რომელზეც ასევე, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრი ისაუბრებს თავის გამოსვლაში და რომელიც უკავშირდება საგზაო რუკის შემუშავებას. ჩვენ გეგმავთ, რომ იმისათვის, რომ იყოს კიდევ უფრო მეტად კონცენტრირებული ჩვენი მუშაობა ევროინტეგრაციის მიმართულებით, შევმუშაოთ საგზაო რუკა ევროკავშირისკენ, რომელიც გულისხმობს პრინციპში კონცეპტუალურად გულისხმობს 4 ძირითად მიმართულებას. ეს არის საკანონმდებლო და ინსტიტუციური დაახლოება, ასოცირების და ღრმა და ყოველსმცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების სრული და ეფექტიანი იმპლემენტაციის გზით. ეს თავისთავად გულისხმობს ევროკავშირის კანონმდებლობის დაახლოებით 70%-ის ჩვენ საკანონმდებლო სივრცეში დანერგვას, ჩვენი დემოკრატიული და სექტორული ინსტიტუტების ევროპული სტანდარტით განვითარებას. მეორე მიმართულება ეს არის ასოცირების შეთანხმების ვალდებულების მიღმა საქართველოს კანონმდებლობის ევროკავშირის კანონმდებლობასთან შესაბამისობის შესწავლის პროცესი, რათა აღმოვაჩინოთ დამატებითი საკანონმდებლო მიახლოების საჭიროება და ამ სამუშაოს შედეგად ჩვენ მოვამზადოთ ნიადაგი შემდგომი ნაბიჯებისთვის ევროკავშირში ინტეგრაციის. მესამე მნიშვნელოვანი მიმართულება ამ საგზაო რუკის იქნება 6 ნაბიჯი, ანუ ის თქვათ სხვაობა, რომელიც არსებობს ასოცირების შეთანხმებასა და კიდევ უფრო მეტ ევროპულ კანონმდებლობასთან და ინსტიტუციურ პრაქტიკასთან დაახლოებას შორის, ამ მიმართულებით შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა, ანუ ასოცირების შეთანხმების მიღმა ევროკავშირთან სამართლებრივი და ინსტიტუციური დაახლოება, ევროკავშირის სპეციალიზებულ სააგენტოებთან მაქსიმალური ინტეგრაცია, რათა ჩვენი შესაბამისი უწყებები მზად იყვნენ საბოლოო ინტეგრაციისთვის, ევროკავშირის პროგრამებში საქართველოს მონაწილეობის ეფექტურობის გაზრდა, რათა პოლიტიკური ინტეგრაციის პროცესი ასევე მივიტანოთ კიდევ უფრო მეტად თითოეულ მოქალაქემდე და მათ უფრო მეტი სარგებელი ვაჩვენოთ ევროპული ინტეგრაციის პროცესში. ევროკავშირთან დარგობრივი თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად ინტენსიფიკაცია და გაღმოვება, რომელიც გულისხმობს შესაბამისი მინისტრების და ევროკომისრების რეგულარულ შეხვედრებს და პოლიტიკის საკითხებზე თანამშრომლობას, როგორც პოლიტიკის შემუშავების, ასევე იმპლემენტაციის საკითხებზე, თავდაცვისა და უსაფრთხოების სექტორში გაძლიერებული თანამშრომლობა და მე-6 პუნქტი, ეს არის ევროკავშირთან ენერგეტიკის, ტრანსპორტის, ტელეკომუნიკაციებისა და ვაჭრობის სფეროებში ურთიერთკავშირების გაღმოვება, რაც გულისხმობს პოლიტიკურ, სამართლებრივ, ინსტიტუციურ ინტეგრაციასთან ერთად, ასევე ფიზიკურ ინტეგრაციას ევროკავშირის შიდა ბაზართან, რაც აუცილებელი წინაპირობაა სრულფასოვანი წევრობისთვის. მე-4 მიმართულება საგზაო რუკის იქნება აქტიური მუშაობა აღმოსავლეთ პარტნიორების 20 შედეგი 20 წლისათვის დოკუმენტით განსაზღვრული მიზნების მისაღწევად, რაც პრაქტიკულ ხელშესახებს სარგებელს მოუტანს ჩვენს მოქალაქეებს და ასევე უზრუნველყოფს რეგიონთან მეტ საერთო პროექტების განხორციელებას. და მნიშვნელოვანია ჩვენი ორმხრივი ინტეგრაციული პროცესის გასაძლიერებლად, გასამტკიცებლად და რეგიონში ევროპული პროექტების ეფექტურად განსახორციელებლად. ევროინტეგრაციის პროცესი წარიმართება ევროინტეგრაციის კომისიის მიერ, რომელსაც ხელმძღვანელობს პრემიერ-მინისტრი, რომელიც კიდევ უფრო ეფექტური მუშაობის მეშვეობით და საგარეო საქმეთა სამინისტროს და ვიცე-პრემიერის სამდივნოს ფუნქციის შესრულებით კიდევ უფრო გაძლიერდება, კიდევ უფრო რეგულარული გახდება და უზრუნველყოფს ამ ძალიან ამბიციური გეგმის ეფექტურად განხორციელებას. ამ პროცესში, რა თქმა უნდა, გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების, პოლიტიკური სპექტრისა და სამოქალაქო სექტორის მთლიანად საზოგადოების მაქსიმალურ მხარდაჭერას და აქტიურ ჩართულობას და ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ეს თანამშრომლობა იქნება წარმატებული, როგორც აქამდე საქართველოს პარლამენტსა და საქართველოს მთავრობას შორის ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაშიც.
ეს არის კონცეფცია, რომელიც მე წარმოვადგინე საგზაო რუკასთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, ამ საკითხზე ისაუბრებს, როგორც უკვე მოგახსენეთ, პრემიერ-მინისტრი და ამის შემდეგ უკვე წარიმართება მსჯელობა, როგორც პარლამენტის წევრებთან, ასევე სამოქალაქო საზოგადოებასთან, ყველა დაინტერესებულ პირთან, იმისათვის, რომ ჩვენ უკვე ახლო მომავალში ჩამოვაყალიბოთ კონკრეტული ქმედებები საგზაო რუქის შესაბამისად. ევროატლანტიკური ინტეგრაცია ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ნატოში სრულფასოვანი წევრობა საქართველოს ასევე საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის უნიშნულოვანი სამოცანას წარმოადგენს და ერთ-ერთ უმთავრეს ხელშეწყობ ფაქტორს ქვეყნის უსაფრთხოების განმტკიცებისა და სტაბილური განვითარებისთვის. საქართველოს მიზანმიმართულად გააგრძელებს ძალისხმევას, რათა საქართველოს ასპირანტის სტატუსი მაქსიმალურად გამოიყენოს შემდგომი ნაბიჯების გადასადგმელად და ბუქარესტის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილების შესასრულებლად. 2017 წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები იქნა მიღწეული ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით. პირველ რიგში უნდა აღენიშნოს ძალიან მაღალი დონის პოლიტიკური აქტივობა. საქართველოს მაღალი დონის ვიზიტებით ეწვია ნატოს განხორციელდა მაღალი დონის ვიზიტები, საქართველოს ეწვია ნატოს სამხედრო კომიტეტი, ნატოს საპარლამენტო ასამბლეის საგაზაფხულო სესია გაიმართა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო და მე მინდა პარლამენტს დიდი მადლობა გადაუხადო ამ ღონისძიების ძალიან წარმატებით მასპინძლობისთვის. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც ნატოს წევრი ქვეყნების პარლამენტარებმა, პოლიტიკოსებმა თავიანთი თვალით იხილეს საქართველოს პროგრესი და საქართველოს ამბიციები და რა თქმა უნდა, პოლიტიკური მხარდაჭერის მობილიზებისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება. ნატოს სხვა მაღალჩინოსნები სტუმრობდნენ საქართველოს და ასევე ძალიან აქტიურად მიმდინარეობდა ნატო-საქართველოს კომისიის შეხვედრები, 20-ზე მეტი სხდომა გაიმართა და აღსანიშნავია, რა თქმა უნდა, მათ შორის საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრების დონეზე შეხვედრები. ნატოს საგარეო საქმეთა მინისტერიალზე ნატო-საქართველოს კომისია გაიმართა, საქართველოს ნატოში გაწევრიანების მკაფიო მხარდაჭერის დადასტურება მოხდა ამ შეხვედრაზე და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ძალიან აქტიური ჩართულობა კომისიის მუშაობაში და ასევე მისი როგორც კომისიის ფარგლებში ასევე საჯარო განცხადებები საქართველოს ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ასევე საუბარი წარიმართა ღია კარის პოლიტიკაზე. შავი ზღვის უსაფრთხოების საკითხზე ნატო-საქართველოს პრაქტიკული თანამშრომლობის გაღმოვების მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა და ამ მიმართულებით კონკრეტულ წინადადებებზე მიდის მოლაპარაკება და განხილვა. ნატოსთან პრაქტიკული თანამშრომლობის ინსტრუმენტებს მაქსიმალურად ეფექტურად ვიყენებთ, ისეც როგორც არის არსებითი პაკეტი და მის ფარგლებში ძალიან ბევრი წარმატებული პროექტი განხორციელდა. ჩვენ უკვე გარკვეულ ნაწილებს ვასრულებთ და ეს აახლოებს კიდევ უფრო მეტად საქართველოს ჩვენ საბოლოო მიზანთან. რა თქმა უნდა, შემდეგ წლებში დაგეგმილი ქმედებები პირველ რიგში უკავშირდება მომავალი წლის ნატოს სამიტზე საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესში პოლიტიკური და პრაქტიკული თვალსაზრისით მაქსიმალურ შესაძლო პროგრესის დაფიქსირებას. სამიტზე ყველა სათანადო ფორმატში საქართველოს წარმოდგენა შესაბამის დონეზე. საქართველოს მიერ წარდგენილი წინადადებების გათვალისწინებით შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების გაძლიერების მიზნით ნატოსთან ურთიერთმომგებიანი პრაქტიკული თანამშრომლობის განვითარებას, ალიანსთან მაღალი დონის შეხვედრებისა და აქტიური პოლიტიკური დიალოგის უზრუნველყოფას და ნატო-საქართველოს კომისიის წლიური სამოქმედო გეგმის და ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტის გამოყენებით ალიანსში გაწევრიანების პროცესის შემდგომ წინსვლის უზრუნველყოფას, როგორც პოლიტიკური, ასევე პრაქტიკული თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, როდესაც პრიორიტეტებზე ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ჩვენს ძირითად სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობებზე, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, როგორც მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან
თანამშრომლობის გაღმოვებას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ჩვენი მთავრობა და საგარეო საქმეთა სამინისტრო. ჩვენი ამოცანა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოს დემოკრატიის კონსოლიდაციის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის, ქვეყნის ევროატლანტიკური ინტეგრაციის და ეკონომიკური განვითარების მტკიცე ორპარტიული მხარდაჭერის უზრუნველყოფა და ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის სტრატეგიული პარტნიორობის ქარტიის ყველა მიმართულებით ურთიერთობების შემდგომი გამტკიცება. 2017 წელს ნამდვილად უპრეცედენტო შედეგები ჰქონდა ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობებში. უპრეცედენტოდ მოკლე დროში მოხდა მაღალი აქტივობა ამერიკის შეერთებულ შტატების ახალ ადმინისტრაციასთან და კონგრესთან. პრემიერ-მინისტრის, მინისტრებისა და პარლამენტარების რეგულარული ვიზიტები და შეხვედრები ამერიკელ კოლეგებთან, მათ შორის საგარეო საქმეთა ჩემი ვიზიტი, 4 ვიზიტი განხორციელდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს ყველაფერი მიმართული იყო იმისკენ, რათა ჩვენ თავიდანვე ადრეულ ეტაპზევე დაგვეფიქსირებინა ჩვენი სურვილი, ჩვენი სტრატეგიული თანამშრომლობის კიდევ უფრო გაღმოვების და ამ პარტნიორობის გაძლიერების. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი საქართველოში და ძალიან მკაფიო მხარდამჭერი გზავნილები და განცხადებები და ეს არ არის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს ურთიერთობები არ არის მხოლოდ გზავნილები, ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური განცხადებები, მიღწეული იქნა კონკრეტული შედეგები. მაგალითად, ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული ამერიკის ახალი ადმინისტრაციის მიერ, რომელიც ეხება შეიარაღების გადმოცემას და გადაწყვეტილებას ამ საკითხზე. ეს არის მიმართული საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ამაღლებისკენ და ამერიკის შეერთებული შტატები ძალიან აქტიურად ანვითარებს საქართველოსთან თავდაცვის სფეროში თანამშრომლობას. მათ შორის არის, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი პროგრამა, რომელიც არის საქართველოს მზადყოფნის პროგრამა და უკავშირდება საქართველოს თავდაცვითი შესაძლებლობების განვითარების ხელშეწყობას. ჩვენ ასევე მიმდინარე წელს ხელი მოვაწერეთ საიდუმლო ინფორმაციის დაცვის სფეროში თანამშრომლობის შეთანხმებას. რა თქმა უნდა, თავდაცვისა და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის გარდა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობების კუთხით თანამშრომლობის გაღმოვება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო გადაწყვეტილებები ამერიკული კომპანიების მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებში ჩართულობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით გამოყოფდი ანაკლიის პორტის განვითარების პროექტში ამერიკული მსხვილი და წამყვანი კომპანიების ჩართულობას. რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმავთ, რომ მომავალში გავაძლიეროთ კიდევ უფრო მაქსიმალურად აქტიურად გავაგრძელოთ ამერიკის შეერთებული შტატების საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებასთან ურთიერთობები და ვიმუშაოთ შესაბამის გადაწყვეტილებებზე. ამერიკის შეერთებულ შტატებთან საქართველოს თავდაცვითი შესაძლებლობებისა და შეიარაღებული ძალების ინსტიტუციური განვითარების, ეროვნული უსაფრთხოების გამტკიცებისა და ამ კუთხით საერთო საფრთხეებისა და გამოწვევების წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებით შესაბამისი მემორანდუმის დროული და ეფექტური იმპლემენტაცია მოვახდინოთ და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის მიერ მომზადებულ ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიაში საქართველო ძალიან მკაფიოდ არის გამოკვეთილი, როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარტნიორი და ასევე ამ პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი, როგორც ინდივიდუალურად, როგორც ქვეყანა, ასევე ევროპის კონტექსტში და ასევე რუსეთის პოლიტიკის კონტექსტში. ჩვენ, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ მუშაობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად, რათა იქნას უზრუნველყოფილი მეტი უსაფრთხოება ჩვენს რეგიონში და რეგიონს მიღმა და ჩვენი თანამშრომლობა ამ მიმართულებით ნამდვილად არის განსაკუთრებული და მომავალშიც ასევე გაგრძელდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, ყურადღებას დაუთმობთ საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობების კუთხით თანამშრომლობის შემდგომ გამტკიცებას.
მათ შორის ვაჭრობასა და ინვესტიციებზე მაღალი დონის დიალოგის ფორმატის მაქსიმალურად ეფექტურად გამოყენების გზით ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას მსხვილ ინფრასტრუქტურულ პროექტებში ამერიკული კომპანიების ჩართულობასთან დაკავშირებით და ასევე ამერიკის მცირე და საშუალო ბიზნესის საქართველოში დაინტერესების მიმართულებით. გააქტიურდება თანამშრომლობა, რა თქმა უნდა, წამყვა ასევე აკადემიურ სექტორთან, დაწრეებთან, არასამთავრობო და კვლევით ორგანიზაციებსა და მედიასთან. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული შედეგები მიმდინარე წელს საქართველოს საკითხზე, განხილვები მოეწყო სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ და კვლევითი ორგანიზაციის მიერ ამერიკის შეერთებულ შტატებში. აღსანიშნავი იყო ჩვენი საელჩოს ინიციატივა, რომ დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნასთან ერთად ასევე გამართული იყო კონფერენცია, სადაც წარმოდგენილი იყო სხვადასხვა კვლევითი ორგანიზაცია და მოხდა განხილვა საქართველოს და ამერიკის ურთიერთობების და შემდგომი პერსპექტივების. ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას დავუთმობთ მომავალშიც ჩვენი თანამშრომლობის გაღმოვებას, ორმხრივი თანამშრომლობის გაღმოვებას ევროპულ ქვეყნებთან, დასავლეთ ევროპის ქვეყნებთან ორმხრივი პარტნიორების სტრატეგიულ დონეზე აყვანას, ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებთან პარტნიორული ურთიერთობების შემდგომ განვითარებას და გაღმოვებას და რა თქმა უნდა საქართველოში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებში ევროპული ქვეყნებისა და ევროპული ბიზნესის აქტიურ ჩართულობის უზრუნველყოფას. ჩვენ გვქონდა უპრეცედენტოდ აქტიური თანამშრომლობა დასავლეთ ევროპის ქვეყნებთან მიმდინარე წელს, უმაღლესი და მაღალი დონის ვიზიტების ფარგლებში, ზოგადად მინდა აღინიშნოს, რომ უმაღლესი და მაღალი დონის 100-მდე ვიზიტი განხორციელდა და ძალიან აქტიური და მზარდია პოლიტიკური კონსულტაციების დინამიკა. გერმანიასთან, საფრანგეთთან, დიდ ბრიტანეთთან, იტალიასა და ესპანეთთან არსებული მჭიდრო თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადაყვანა მოხდა გაღმავებულ პარტნიორობის მიმართულებით ხაზგასმა და მიმართულებით მუშაობის დაწყება. ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებთან აქტიური თანამშრომლობა გრძელდება მათი მტკიცე მხარდაჭერის უზრუნველსაყოფად საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით. აღმოსავლეთ პარტნიორობის ასოცირებულ წევრებთან, უკრაინასა და მოლდოვასთან პოლიტიკური და ეკონომიკური და სექტორალური თანამშრომლობის გაღმოვება მოხდა და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენ აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტამდე შევძელით საერთო პოზიციის შეჯერება და კოორდინირებული არა მარტო ერთმანეთში ქმედებების განხორციელება, არამედ მესამე ქვეყნებთან კოორდინირებული აქტივობის განხორციელება ჩვენი მისიების მეშვეობით, რათა მომხდარიყო მაქსიმალურად ასოცირებული ქვეყნების ინტერესების გათვალისწინება აღმოსავლეთ პარტნიორების სამიტის ფარგლებში და ჩვენ ამ თანამშრომლობას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, ის რომ ბევრი ევროპული კომპანია ინტერესდება უკვე საქართველოში, რადგანაც საქართველო ნამდვილად დღეს წარმოადგენს ევროპასთან ძალიან მჭიდროდ დაკავშირებულ ქვეყანას შესაბამისი ევროპული სტანდარტებით და ძალიან დიდი პოტენციალით. სწორედ ამის გამოძახილია ის, რომ წელს საქართველოს ესტუმრა 50 მაგალითად იტალიური უმსხვილესი კომპანია და ასევე განხორციელდა სხვა ბიზნეს მისიები. ეს ნამდვილად უპრეცედენტო ბიზნეს მისია იყო ასეთი შემადგენლობით დასავლეთ ევროპული ქვეყნიდან და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს მისია მხოლოდ მისიად არ დარჩება და მას პრაქტიკული შედეგები მოყვება, უკვე მიმდინარეობს კონკრეტულ პროექტებზე მუშაობა. უახლოეს წლებში დაგეგმილი გვაქვს შემდგომი ქმედებები, რომელიც ასევე უკავშირდება რა თქმა უნდა მაღალი დონის ვიზიტების დინამიკის შენარჩუნებას და ასევე მინდა ხაზგას აღვნიშნო და გამოვყო დიდ ბრიტანეთთან ჩვენი ურთიერთობა, გარდა თქვათ იმ ურთიერთობებისა, რომელიც უკვე ჩამოყალიბებულია, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ასევე დადარიგი დავიკავოთ და მოვემზადოთ ბრეგზიტის განხორციელების
პროცესისთვის იმ შემთხვევაში, როდესაც ეს პროცესი უკვე ეს მოხდება და ბრიტანეთი დატოვებს ევროკავშირს, ჩვენ შევინარჩუნოთ სამართლებრივი ბაზა ბრიტანეთთან და განსაკუთრებით შევინარჩუნოთ სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები, თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი. ამ მიმართულებით აღნიშნავდი, რომ ჩემი ვიზიტისას მიმდინარე წელს ბრიტანეთში ჩვენ უკვე შევთანხმდით ბრიტანულ მხარესთან ამ კონსულტაციებზე და შესაბამისი ნაბიჯების გადადგმაზე. მოკლედ მინდა ასევე რეგიონულ პოლიტიკას შევეხო. ჩვენ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ ყურადღებას ვანიჭებთ მეზობლებთან ურთიერთობების გაღმოვებას თურქეთთან, აზერბაიჯანთან, სომხეთთან და რა თქმა უნდა რუსეთის ფედერაციასთან რაციონალურ და დეესკალაციის პოლიტიკის წარმართვას. 2017 წლის განმავლობაში ჩვენ თურქეთთან სტრატეგიული თანამშრომლობის საბჭოს ფორმატით გათვალისწინებული შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოვიყენეთ და ურთიერთობების კიდევ უფრო ინტენსიფიკაცია მოხდა ეკონომიკის, კულტურის, იუსტიციის და სხვა სფეროებში. აზერბაიჯანთან თანამშრომლობის გაღმოვება მოხდა სავაჭრო ეკონომიკური მიმართულებებით, მათ შორის ტრანსპორტის, ენერგეტიკის, ტურიზმის, კულტურული და ხალხთა-შორისი ურთიერთობების კუთხით. საქართველოს აზერბაიჯან-თურქეთ შორის სამხრივი ფორმატი აქტიურად წარიმართა. სომხეთის რესპუბლიკასთან ტრანსპორტის, ენერგეტიკის, ტურიზმის, ჯანდაცვის და სხვა სფეროებში თანამშრომლობის გაღმოვების პროცესი მიმდინარეობს და თანამშრომლობა უმაღლეს დონეზე. და რა თქმა უნდა, როდესაც რუსეთზე ვსაუბრობ, რუსეთთან მიმართებაშიც ჩვენ ვაგრძელებთ ნაციონალურ პოლიტიკას, რომელიც უკავშირდება სავაჭრო, სატრანსპორტო, ხალხთა-შორისი და ტურისტულ კავშირებს. ჩვენ მომავალში, რა თქმა უნდა, დაგეგმილი გვაქვს, რომ თურქეთთან და აზერბაიჯანთან, როგორც ორმხრივ ისე სამხრივ ფორმატებში თანამშრომლობის გაგრძელება, რეგიონალურ საერთაშორისო პროექტებში აქტიური ჩართულობა და სავაჭრო ეკონომიკური კავშირების კიდევ უფრო გაღმოვება და გაძლიერება, ასევე სომხეთთან, რა თქმა უნდა, ყველა ამ მიმართულებით, სატრანსპორტო, ენერგეტიკული, ტურიზმის და სხვა მიმართულებით თანამშრომლობის გაღმოვება და ჩვენი მიზანია, რომ საქართველოს შექმნას მაქსიმალური შესაძლებლობები რეგიონში სტაბილურობისთვის, მშვიდობისთვის და ეკონომიკური განვითარებისთვის და საქართველოს ხელი შეუწყოს ახალი პროექტების განვითარებას რეგიონში. ჩვენ საგარეო პოლიტიკაში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვან ადგილს უთმობთ აღმოსავლეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიასთან ორმხრივ და მრავალმხრივ ურთიერთობების გაღმოვებას. აღნიშნული რეგიონი საქართველოს ყურადღების ქვეშ განსაკუთრებით სავაჭრო ეკონომიკური მიმართულებით ექცევა. საქართველოს ცდილობს ისტორიული კავშირების აღდგენას ახლო აღმოსავლეთის რეგიონის ქვეყნებთან. გლობალური პარტნიორობის განმტკიცების კონტექსტში საქართველოს დიდ მნიშვნელობას ანიჭებს აფრიკის და ოკეანეთის სახელმწიფოებთან ორმხრივი და მრავალმხრივი თანამშრომლობის პოზიტიური დღის წესრიგის განვითარებას. აქ აღსანიშნავია შედეგებიდან ცენტრალური აზიის ქვეყნებთან, მათ შორის უზბეკეთთან, თურქმენეთთან და ყაზახეთთან სატრანზიტო და სავაჭრო ეკონომიკური მიმართულებით თანამშრომლობის გაღმოვება. ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებთან ასევე სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის გაღმოვება, ირანის ისლამურ რესპუბლიკასთან აქტიური თანამშრომლობის დინამიკა, რომელიც გამოხატული იქნა საქართველოს-ირანის ბიზნეს ფორუმში, მაღალი დონის ვიზიტებში, სახმელეთო და სარკინიგზო გადაზიდვების სფეროში თანამშრომლობით. დინამიური თანამშრომლობა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების გაფორმება იყო ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი მოვლენა, რაც 2018 წლის ამოქმედების შემდეგ ძალიან მნიშვნელოვან შედეგებს მოიტანს ჩვენი ხედვით. ის უკავშირდება საქართველოს აქტიურ მონაწილეობას ერთი გზა, ერთი სარტყელის პროექტში, ახალი აბრეშუმის გზის განვითარების პროექტში და უკავშირდება დამატებით აზიური და ევროპული კომპანიების დაინტერესებას საქართველოში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ასევე ვაგრძელებთ თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებებზე მუშაობას და ამ მიმართულებით ინდოეთთან გადაიდგა ნაბიჯები. ჩვენ ინდოეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების დადების მიზნით ჩავატარეთ ტექნიკურ-ეკონომიკური მიზანშეწონილობის კვლევა
და იმედი გვაქვს, რომ ამ კვლევაზე დაფუძნებით უკვე ორივე მხარე მიიღებს გადაწყვეტილებას მოლაპარაკებების დაწყებასთან დაკავშირებით. იაპონიასთან ასევე გადაიდგა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები. მე ვიმყოფებოდი ვიზიტით იაპონიაში. მოხდა იაპონიის მიერ ვიზის საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზის გამარტივება, საინვესტიციო შეთანხმებებზე მოლაპარაკების დაწყება. აღსანიშნავია, რომ ჯაიკამ რეგიონალური ოფისი გახსნა საქართველოში და ჩვენ ვაძლიერებთ ჩვენს თანამშრომლობას ინოვაციების და ტექნოლოგიების სფეროში თანამშრომლობის მიმართულებით. კორეის რესპუბლიკასთან ასევე ღმავდება ბიზნეს და საინვესტიციო ურთიერთობები და გარდა ენერგეტიკული პროექტისა, მსხვილი ენერგეტიკული პროექტისა, რომელშიც მონაწილეობს კორეა, მასთან ერთად ასევე სხვა პროექტები განიხილება, რომელიც ასევე მრავალმილიონიან ბიუჯეტს გულისხმობს. სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებთან ჩვენ მუშაობდით აქტიურად საავადმყოფო ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების კუთხით, მაგრამ ჩვენ კიდევ უფრო მეტად გვინდა გავაძლიეროთ ჩვენი მიზნობრივი მუშაობა ამ მიმართულებით. მსოფლიო ბანკის და სხვა გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოქვეყნებული კვლევებისა და პროგნოზების თანახმად მომავალი წლიდან ASEAN-ის ქვეყნების ეკონომიკური ზრდის ტემპი საგრძნობლად გაიზრდება და საშუალოდ იქნება წელიწადში 5-7%, რაც ნაწილობრივ გამოწვეული იქნება ამ ქვეყნებში წარმოებულ საქონელზე ჩინეთისა და ევროპის მხრიდან მოთხოვნის ზრდით. ამასთან დღეისათვის ეს ქვეყნები ერთად წარმოადგენს 600 მილიონიან სამომხმარებლო ბაზარს. ახსენებული ქვეყნებიდან უცხოური ინვესტიციების მოზიდვის მაღალი შესაძლებლობების გარდა მაქსიმალურად უნდა იქნას გამოყენებული შესაძლებლობები ჩვენი ექსპორტის დივერსიფიცირების კუთხით. მით უმეტეს, რომ 2017 წელს გატარებული სამუშაოების შედეგად ინდონეზიამ უკვე გამოთქვა დაინტერესება საქართველოსთან კონდეს თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი. მე მინდა აქვე მივესალმო ჩვენი პარლამენტარების ძალიან აქტიურ მუშაობას ასევე ამ ქვეყნებთან და შესაბამის კონსულტაციებს, რომელიც ხელს უწყობს ამ ურთიერთობების გაღრმავებას. ამავე დროს შესაძლებელია ამ რეგიონს შევთავაზოთ ჩვენი სატრანსპორტო დერეფნის გამოყენება პროდუქციის ევროპაში მიწოდების მიზნით, რაც კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს ჩვენი სატრანზიტო პოტენციალის ამაღლებას. ჩვენი მიზანია, რომ გავაგრძელოთ ასევე ჩვენს ტრადიციულ პარტნიორებთან, იაპონიასთან, კორეასთან თანამშრომლობა და ამ შემთხვევაში აქცენტი გაკეთდეს უფრო მეტი კორპორაციის და კერძო კომპანიის საქართველოში შემოყვანის საკითხზე. ჩვენ მოხარული ვართ, რომ უკვე იაპონური კომპანიები, რამდენიმე კომპანია უკვე საკუთარ რეგიონალურ ოფისად განიხილავს საქართველოს და ეს ხაზს უსვამს ჩვენი ქვეყნის წარმატებას და სტაბილურობას და რეგიონში ძალიან მნიშვნელოვან როლს. მრავალმხრივი დიპლომატიის კუთხით ჩვენ ძალიან ასევე დიდ ყურადღებას ვაქცევთ, რა თქმა უნდა, მრავალმხრივ დიპლომატიას. ჩვენ გვქონდა მნიშვნელოვანი შედეგები მიმდინარე წელს. პირველად გაეროს სპეციალიზირებული სააგენტოს ხელმძღვანელად, კერძო ტურიზმის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური მდივნის პოსტზე საქართველოს კანდიდატი ბატონი ზურაბ პოლიკაშვილი იქნა არჩეული ჩვენი დიდი მხარდაჭერით და მუშაობის შედეგად. გაეროს უშუალოების საბჭოს რეფორმის სამთავრობათა შორისი მოლაპარაკების პროცესის თანაფასილიტატორად საქართველოს მუდმივი წარმომადგენელი იქნა არჩეული. საქართველოს ლიდერობა გრძელდება გაეროს მდგრადი განვითარების მე-16 მიზანზე ღონისძიებებისა და ქვეყნის როლის წარმოჩენის კუთხით. საქართველოს ღიად მმართველობის პარტნიორების თავმჯდომარე ქვეყანა გახდა და საქართველოს წელს, როგორც სუამის თავმჯდომარე ქვეყანამ, უზრუნველყო მაღალი დონის ღონისძიებების და ერთობლივი განცხადებების უპრეცედენტო რაოდენობა, შემუშავდა სუამის სამომავლო ხედვა და მიღებული იქნა ეს დოკუმენტი სუამის წევრი სახელმწიფოების მიერ. ჩვენი მიზანია, რომ საქართველოს იყოს მაქსიმალურად აქტიურად წარმოდგენილი საერთაშორისო და მრავალმხრივ ფორმატებში და ამით მოხდეს საქართველოს იმიჯის მაქსიმალური პოპულარიზაცია და ასევე მოხდეს საქართველოს მოქალაქეების მაქსიმალურად დასაქმება საერთაშორისო ორგანიზაციებში. ეკონომიკური დიპლომატიის მიმართულებით ბევრ საკითხზე უკვე ვისაუბრე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გრძელვადიანი ხედვით გავაგრძელოთ მუშაობა საქართველოს როგორც საერთაშორისო საინვესტიციო, საკომუნიკაციო, სატრანსპორტო, ლოგისტიკური
ენერგეტიკული, ტექნოლოგიური, ტურისტული და საფინანსო კვანძის პოპულარიზაციის მიმართულებით და ეს შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოვიყენოთ. მე ამ საკითხზე დიდხანს არ შევჩერდები, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი იყო წლევანდელი გადაწყვეტილებები, მაგალითად ბაქო-თბილისის ყარსის რკინიგზის ოფიციალური გახსნა, ასევე ჩვენი ჩართულობა, ხელი მოვაწერი ავღანეთიდან, თურქმენეთის და სამხრეთ კავკასიის გავლით ევროპის მიმართულებით ახალი სატრანსპორტო დერეფნის ლაპის-ლაზურის შეთანხმებას. ჩვენ მუშაობთ თურქმენეთთან, აზერბაიჯანთან და რუმინეთთან კასპიისა და შავი ზღვების დამაკავშირებელი სატრანსპორტო კორიდორის შექმნაზე. ჩვენ მუშაობთ ენერგოპროექტების განვითარების მიმართულებით და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ფორუმი, რომელიც საქართველოში გაიმართა, თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი, სადაც 37-მა სამთავრობო დელეგაციამ მიიღო მონაწილეობა და 2000-ზე მეტი დელეგატი იყო წარმოდგენილი, 30 საერთაშორისო ორგანიზაცია. ეს იყო დიდი წარმატება ჩვენი ქვეყნისთვის, იყო მაღალი დონის მონაწილეობა პრემიერ-მინისტრების, მინისტრების დონეზე და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის სწორედ გამოძახილი იმ დიდი შედეგებისა, რომელიც ქვეყანას აქვს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ პოლიტიკის წარმართვისას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოკლედ შევეხოთ ასევე კულტურული დიპლომატიის მიმართულებას. ჩვენ ამ მიმართულებით ვაგრძელებთ მუშაობას, რომ საქართველო წარმოჩინდეს როგორც უძველესი ისტორიისა და მდიდარი კულტურის, მაღალი ინტელექტუალური პოტენციალის და წარმატებული და რეფორმატული თანამედროვე ქვეყანა. აქაც შედეგების კუთხით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ 50-ზე მეტ ქვეყანასთან აღვნიშნეთ წელს 25 წლის თავი და ჩვენი დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის 25 წლის თავი. ასევე ძალიან აქტიურად წარიმართა საქართველო-გერმანიის მეგობრობის წელი. ბორდოში ღვინის ცივილიზაციის მსოფლიო ცენტრში გაიმართა გამოფენა, სადაც საქართველო წარმოდგენილი იქნა როგორც საქართველო ღვინის აკვანი. ინდოეთთან მიღწეული იქნა შეთანხმება მრავალწლიანი მოლაპარაკების შემდეგ ჩვენ შევძელით დაგვესრულებინა მოლაპარაკება და ქეთევან დედოფლის წმინდა ნაწილების საქართველოში ჩამობრძანება მოხდა 6 თვით. საქართველოსა და თურქეთს შორის კულტურის სფეროში თანამშრომლობის შეთანხმება გაფორმდა, რაც ასევე მრავალი წლის მანძილზე მოლაპარაკებები მიმდინარეობდა და ჩვენ შევძელით შესაბამისი შეთანხმების გაფორმება და უკვე შესაბამისი ქმედებების განხორციელება. და რა თქმა უნდა, ასევე აღსანიშნავია, რომ ჩვენ უკვე წელს ვასრულებთ მუშაობას კულტურის სამინისტროსთან ერთად კულტურული დიპლომატიის სტრატეგიაზე და დარწმუნებული ვართ, რომ ეს ორი უწყების ასეთი კოორდინირებული მუშაობა მომავალი წლიდან საერთო სტრატეგიის და ხედვის შესაბამისად კიდევ უფრო მეტი შედეგის მომცემი იქნება საქართველოს იმიჯის მსოფლიოს მასშტაბით წარმოსაჩენად. რა თქმა უნდა, მომავალი წელი მნიშვნელოვანია იმით, რომ ჩვენ წარმოდგენილი ვიქნებით 2018 წლის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე და აქ ძალიან დიდი რესურსია საჭირო, როგორც დიპლომატიური, ასევე ყველა შესაბამისი უწყების, კულტურის სამინისტრო ძალიან აქტიურად უწევს კოორდინაციას ამ პროცესს, მაგრამ საგარეო საქმეთა სამინისტრო და ჩვენი გენერალური საკონსულო და ჩვენი ყველა რესურსი აქტიურად ჩართულია ამ პროცესში და მთელი მთავრობა. მნიშვნელოვანია, რომ მომავალი წელი ასევე არის საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 100 წლისთავი და შესაბამისად ჩვენ როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ აუცილებლად წარმართავთ ჩვენი მაქსიმალურად ყველა იმ ღონისძიებას და აქტივობას, რომელიც ამ მნიშვნელოვან თარიღს წარმოაჩენს მსოფლიოს მასშტაბით. საქართველოს მოქალაქეების უფლებების დაცვა, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პრიორიტეტი და მიზანი. ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით. საკონსულოს მიმართულებით ორმხრივი საკანონმდებლო ბაზას განვითარება მოხდა. უვიზო მიმოსვლის შეთანხმებებზე მუშაობა მიმდინარეობს 10 ქვეყანასთან, რომელთაგან ძალაში შესულია 4 ხელშეკრულება. საკონსულო დეპარტამენტი 24 საათიან საკონსულო დეპარტამენტში ამუშავდა 24 საათიანი სატელეფონო ცენტრი და კონსულტაცია გაეწია 46,000-მდე მოქალაქეს. მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონში ჩვენ შევძელით სხვადასხვა ჩვენი მოქალაქის უფლებების დაცვა. საზღვარგარეთ გარდაცვლილი ასევე ჩვენი მოქალაქეების საქართველოს გადმოსვენების პროცესი გრძელდება.
საპატიო კონსულების და მათი ადგილსამყოფელი ქვეყნების რაოდენობა იზრდება და ჩვენ სპეციალური სტრატეგია გვაქვს ამ მიმართულებითაც შემუშავებული. გვინდა რომ მაქსიმალურად ეფექტური იყოს საპატიო კონსულების ინსტიტუტი და მაქსიმალურად მეტი საპატიო კონსული ყავდეს განსაკუთრებით იმ ქვეყნებში და ქვეყნების იმ ნაწილებში, სადაც ვერ ხდება გადაფარვა ჩვენი დიპლომატიური კორპუსის მიერ. საკონსულო მომსახურების გაუმჯობესების კუთხით ჩვენ გეგმავთ შესაბამისი დამატებითი IT ინფრასტრუქტურის განვითარებას, ინფორმაციული ტექნოლოგიების დანერგვას, მათ შორის ისეთი ინოვაციური პროექტების დანერგვას, როგორიც არის chatbot-ი და რომელიც უკავშირდება გარკვეულ ავტომატიზირებულ და ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებულ მომსახურებას. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ამბიციური და ინოვაციური პროექტი და მის განვითარებას დრო დაჭირდება ასევე რესურსების და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელს შევძლებთ ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმას. დიასპორასთან კავშირების გამყარების კუთხით, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით. ეს არის ჩვენი პოლიტიკის ასევე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი და ჩვენ დიდ ყურადღებას უთმობთ თანამემამულეებთან კონტაქტების გამტკიცებას, სახელმწიფოსა და დიასპორას შორის ურთიერთობების ინტენსიფიკაციას, სისტემატიზაციას, არსებული პრობლემების ერთიანი ძალისხმევით მოგვარებას. ქვეყნისთვის უაღრესად მნიშვნელოვანია საზღვარგარეთ ქართული დიასპორის ეროვნული იდენტობისა და კულტურული თვითმყოფადობის შენარჩუნება, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს დიასპორის ჩართულობას მსოფლიოს მასშტაბით ქვეყნის პოპულარიზაციისა და საქართველოს პოზიტიური იმიჯების გამტკიცების საკითხში. ჩვენ გავაგრძელეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები ამ მიმართულებით, გაიმართა ქართული დიასპორის დღის დღე. ქვეყნის განვითარებაში საქართველოს მაღალპროფილური დიასპორის ჩართულობისთვის უზრუნველყავით და ჩავატარეთ პირველი ღონისძიება, რომელიც უკავშირდებოდა შესაბამისი დიასპორის წარმომადგენლების დაჯილდოებას, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს პროცესი კიდევ უფრო მეტად გავაფართოვოთ და კიდევ უფრო მეტად მასშტაბური გავხადოთ. თურქეთისა და საბერძნეთის სკოლებში ქართული ენის სწავლების ხელშეწყობა მოხდა. მომავლის ბანაკის მეშვეობით საზღვარგარეთ ცხოვრები მოზარდების ისტორიულ სამშობლოსთან კავშირების გამტკიცებას დაეთმო ასევე მნიშვნელოვანი ყურადღება. რეგულარული შეხვედრების ფორმატი ჩამოყალიბდა დიასპორის წარმომადგენლებთან ჩვენი მისიების მეშვეობით და ინსტრუქცია მიცემული აქვს და ყველა მისია თვეში ორჯერ მართავს ღია კარის ფორმატში შეხვედრებს დიასპორასთან. შესაძლოა ეს პროცესი კიდე დამატებით დახვეწა საჭიროებს და ჩვენ გვინდა რომ ეს პროცესი მაქსიმალურად ეფექტურად იქნას გამოყენებული როგორც დიასპორის მიერ, ასევე ჩვენი მისიების მიერ და ეფექტურად იმისათვის რომ გადაჭრილი იქნას საკითხები, რომელიც ჩვენს დიასპორას აწუხებს და მათ იგრძნონ, რომ საქართველოს მისიები, დიპლომატიური მისიები არიან მათ სამსახურში და მზად არიან გაუწიონ შესაბამისი დახმარება კომპეტენციის ფარგლებში. დიასპორის აქტიური ჩართულობით და საქართველოს პარლამენტის აქტიური ჩართულობით და მხარდაჭერით ჩვენ შევიმუშავეთ პროგრამა ერთიანი ძლიერი და სამშობლოსთან მჭიდრო კავშირების მქონე დიასპორა, რომლის შესაბამისათაც უკვე ჩვენ განვახორციელებთ შემდგომ ქმედებებს. ეს არის საკვირაო სკოლების მხარდაჭერა, საკვირაო სკოლებში სწავლების დონის ამაღლება და საერთო მიდგომების დანერგვის აუცილებლობიდან გამომდინარე განათლების სამინისტროსთან ერთად შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა. ასევე ჩვენ გვინდა რომ კიდევ უფრო მეტად პრესტიჟული და ძლიერი გავხადოთ პროგრამა იყავის შენი ქვეყნის ახალგაზრდა ელჩი და ამისათვის ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაქსიმალურად ჩავრთოთ ასევე ცნობილი და შესაბამისი რეპუტაციის მაღალი ცნობადობის მატარებელი ჩვენი დიასპორის წარმომადგენლები და ამით მოვახდინოთ ამ პროგრამის პოპულარიზაცია და შესაბამისად პროექტების განხორციელება. მაღალპროფილური დიასპორის წარმომადგენლების დაჯილდოებაც ამ მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი იქნება, როგორც თქვი უკვე ჩვენი მიზანია რომ გავაფართოვოთ ეს პროგრამა. დიასპორის დღე, რომელიც უკვე ტრადიციული ღონისძიებაა საქართველოში, ასევე წარიმართება მომავალ წლებშიც და
ჩვენ შევეცდებით, რომ ამ ფორმატში გავაგრძელოთ ჩვენი თანამემამულეების ინფორმირებულობა, მათი გამოწვევების შესახებ მსჯელობის წარმართვა და ამ ფორმატის ეფექტურად გამოყენება. ჩვენ გეგმავთ ქართული ენის ოლიმპიადას, უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულე მოსწავლეთა შორის ქართული ენის ცოდნის დონის ამაღლების აუცილებლობიდან გამომდინარე, ასევე დიასპორულ სტაჟირებას უცხოეთში მცხოვრები თანამემამულე სტუდენტების საქართველოში დასაქმების დაინტერესების აუცილებლობიდან გამომდინარე, ასევე ჩვენი მიზანია, რომ გავაგრძელოთ მაქსიმალური მხარდაჭერა უცხოეთში არსებული ქართული ცეკვისა და სიმღერის ასაბლების მხარდაჭერის კუთხით, მუშაობა გავაგრძელოთ დიასპორული მედია პროგრამები, ანუ დიასპორაში მიმდინარე მოვლენების გამოწვევებისა და თანამემამულეებისათვის საქართველოში არსებული შესაძლებლობების შესახებ ინფორმირებულობის დონის ამაღლების, ქართულ სატელევიზიო სივრცეში მიგრაციისა და დიასპორის თემაზე სატელევიზიო პროგრამების არსებობის აუცილებლობიდან გამომდინარე განვახორციელოთ ეს ნაბიჯები. საინვესტიციო შესაძლებლობების მხარდაჭერა მოვახდინოთ საქართველოში არსებული საინვესტიციო კლიმატითა და ბიზნესის წარმოებით დიასპორის დაინტერესების აუცილებლობიდან გამომდინარე განხორციელდება დიასპორის აქტიური ინფორმირება საქართველოში არსებული საინვესტიციო შესაძლებლობების შესახებ და მოხდება ასევე შესაბამისი პროექტების შესახებ ინფორმაციის მიწოდება და მათი დაინტერესება. და ბოლოს მინდა ვისაუბრო მოკლედ ინსტიტუციური რეფორმების შესახებ, რომელსაც ჩვენ უწყებაში ვახორციელებთ. ანუ პირველ რიგში ეს არის ადამიანური რესურსების მართვის სისტემის სრულყოფა. მოგეხსენებათ, რომ მიღებული იქნა და თქვენი მხარდაჭერით, რა თქმა უნდა, მიღებული იქნა საჯარო სამსახურის ახალი კანონი. ჩვენ ამ კანონის მიღებამდეც დავიწყეთ მომზადება ახალ სისტემაზე გადასასვლელად და საგარეო საქმეთა სამინისტროში ადამიანური რესურსების მართვის სისტემის სრულყოფის მიმართულებით. პირველ რიგში ეს ეხება შეფასების სისტემის დანერგვას საგარეო საქმეთა სამინისტროში, გამჭვირვალე რეკრუტირების სისტემის დანერგვას და ჩვენ ამ მიმართულებით გამოვიყენეთ საერთაშორისო ექსპერტიზა ბრიტანეთის საელჩოს დაფინანსებით და საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანიების ჩართულობით შემუშავდა შესაბამისი დოკუმენტი და ასევე ხედვა ამ მიმართულების განვითარებისთვის, რომელიც უკვე სატესტო რეჟიმში ხორციელდება საგარეო საქმეთა სამინისტროში და მომავალ წლის დასაწყისიდან უკვე იგი სრულად ამოქმედდება, რაც უზრუნველყოფს კარიერული სვლის განვითარების გამჭვირვალობას და ზოგადად ადამიანური რესურსის განვითარების მაქსიმალურ ეფექტიანობას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ როგორც საკონსულო მიმართულებით, ასევე ზოგადად საგარეო საქმეთა სამინისტროში ვიწყებთ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების დანერგვის პოლიტიკის განხორციელებას. ჩვენი მიზანია, რომ ჩვენი დიპლომატია გავაძლიეროთ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენების მეშვეობით, ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებით, შევამციროთ ბიუროკრატიული პროცესები, გავაუმჯობესოთ რეპორტინგი, ანალიზი, ანალიტიკა, ინფორმაციის მართვის და ასევე მომსახურების გაწევის შესაძლებლობები. ამისათვის ჩვენ ძალიან მაღალკვალიფიციური სპეციალისტი ავიყვანეთ საგარეო საქმეთა სამინისტროში და მუშაობთ წამყვან საერთაშორისო კომპანიებთან იმისათვის, რომ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო იყოს ერთ-ერთი პიონერი მსოფლიოს მასშტაბით ციფრული ტექნოლოგიების დიპლომატიაში ციფრული ტექნოლოგიების დანერგვის კუთხით. ჩვენ ასევე რა თქმა უნდა ამ ინფრასტრუქტურასთან ერთად ვანვითარებთ ფიზიკურ ინფრასტრუქტურასაც. მუშაობა მიმდინარეობს ახალი ადმინისტრაციული შენობის განვითარების მიმართულებით, რათა ის დიდი ხნის პრობლემა, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტროს აქვს, გადაჭრილი იქნას და შესაბამისი შენობა და ინფრასტრუქტურა კონდეს საგარეო საქმეთა სამინისტროს საკუთარი საქმიანობის განსახორციელებლად და განსაკუთრებით ეხლა, როდესაც უკვე ჩვენ რამოდენიმე უწყება შემოგვიერთდა და გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები, მათ შორის დიპლომატიური სკოლის განვითარებასთან დაკავშირებით. აქვე მინდა მას შევეხო, ჩვენი მიზანია, რომ დიპლომატიური სასწავლო ცენტრის რეფორმირება განვახორციელოთ და ის გარდაქმნათ დიპლომატიურ სკოლად,
რომელიც შეძლებს სასერტიფიკაციო პროგრამების შემუშავებას, მოდულების შემუშავებას და ეს პროგრამები მიმული იქნება კარიერულ განვითარებასთან, შეფასების სისტემასთან და იქნება განგზობითი განათლების ძალიან მნიშვნელოვანი ხელშემწყობი სისტემაში, ისევე როგორც კარიერული განვითარების. დიპლომატების კარიერული განვითარება, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმედი გვაქვს, რომ ეს ნაბიჯები ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. მოკლედ ეს იყო, პრინციპში გამიგრძელდა სიტყვა, მაგრამ ძალიან ბევრი საკითხი იყო, რომლის შესახებაც მინდოდა მომეხსენებინა თქვენთვის და რა თქმა უნდა, მზად ვარ უპასუხო თქვენს კითხვებს. დიდი მადლობა. მადლობა მიხეილ.